ესე ვთქვათ, სინდისის პატიმრებზე გინდათ რაღაც პროტესტის აშენება რა. ეს არის თქვენი ამოცანა, რომ იქაც დაანახოთ ეს ამბავი, რომ აი სინდისის პატიმრები და ამაზე რაღაც პოლიტიკური პროცესები აშენდეს. ეგ არ მოხდება. ეგ გამორიცხულია, თორე თქვენ თუ გინდოდეთ, ყველას ძალიან კარგად იცით, რომ იმას, რასაც თქვენ ითხოვთ, ეს ჩემთვის უკვე ძალიან კარგად გახდა ცნობილი. ეს არ არის მოთხოვნა, რომ აი ბიჭები დაჭერილები არიან და გამოუშვით და რაღაც ყველანაირად უნდა გინდოდეთ მათი გამოშვება რა. ამაში რო არ იყოს გარეული პოლიტიკური ესე ვთქვათ ეს რაღაც ნაწილი, რომელსაც თქვენ არაფრით ხელს არ უშვებთ და ამიტომ ხდება ის, რაც ხდება. ეს ანდრო არის ციხეში და რა თქმა უნდა, ძალიან ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ძალიან არასწორად ემსახურებით ესე ვთქვათ ამ ბიჭის გათვითცნობიერებულ თუ გაუთვითცნობიერებელ პოლიტიკაში ჩაბმის პროცესებს რა. რა თქმა უნდა, ანდრო ეხა არ გიღალატებდათ თქვენ, იმდენად რამდენადაც რაღაც ბრძოლაში შემოვიდა, ეს ტყუილი იყო, მხოლოდ თუ მართალი იყო, ეს სხვა თემაა აბსოლუტურად რა. შემოვიდა ოჯახის წევრებსაც გვერდზე დაგიდგათ და ესე ვთქვათ მეგობრებსაც და ესე ვფიქრობ მე ყოველ შემთხვევაში თუ არ არის ესე რა ვიცი ანდრო გამოვა და დაველაპარაკები რა. ხო და ეს დანარჩენები კიდე ხამებს რო ავრცელებენ ხო რაღაცა სკრინები ვნახე კიდე რა ვითომ ესეთ იმის რა ქვია კახაკი წურაშვილის მეგობარი არის ერთი მაგისი ეს ბიჭი რომელიც წერს რომ ორივე პროფესიით მსახიობი და თავის კოლეგაზე ანდრო ჭიჭინაძეზე რომლის არც ერთ სასამართლოზე არ ყოფილან რომელიც ერთი წელია მოწყვიტეს შვილს, ოჯახს, საყვარელ საქმეს და მეგობრებს ითხოვენ რომ ანდრომ ბოდიში მოიხადოს. კიდე ერთხელ ვიმეორებ, მე არ მithქვია რომ ანდროს ბოდიში რომ მოეხადა, აქამდე გამოუშვებდნენ დანაშაულზე, რომელიც არ ჩაუდენია. ეს ძირითადად უკვე ტყუილია, რასაც წერს, რომელიც ვერ დაუმტკიცეს. სოლიდარობის ნაცვლად უნდა უშვილ კაცებს ბოდიშს მოხდას თხოვენ. ეს არც კოლეგიალური და არც კაცურ საქციელია რა. ანდრო ციხეში ყავს გამომწყდეული რეჟიმს და ამ ჭორაობაზე პასუხს ვერ გაგცემთ, მაგრამ მე შემიძლია ნებისმიერ ადგილას თუ ეთერში ანდროს მაგივრად დაგელაპარაკოთ და აგიხსნათ რაზე დანაშაული და ცილის წამება. ხო, კარგით, მოკლედ არა, ჯერ ეს განვიხილოთ ეს პატივცემული ესე ვთქვათ, კინწურაშვილის დადებით გმირებს რო თამაშობს კინოებში და როგორია რომ პრინციპში სიმართლეს ემსახურება და ჩვენ მე და ჩემ დრუჟოკებს რომ მოგვიწოდებს რომ ანდროს იმაზე ყოფილიყავით ხო სასამართლოზე ანდრო მართალი უნდა იყოს მე რომ იმ სასამართლოზე მივიდე და ანდრო მართალი არ არის დასაწყისშივე არ არის მართალი იმიტომ რომ ის ძალადობას ემსახურებოდა ჯერ ეს ერთი მეორეს ერთი შენთან რაზე უნდა დავილაპარაკო ანდროსთან უნდა დავილაპარაკო და ანდროს სახელით ძალიან გთხოვ ნუმელაპარაკები იმიტომ რომ მე და ჩემი ძმაკაცები და მეგობრები 9 აპრილს რო ვიყავით ერთად იყო ის ჭირი იყო თუ ხინი იყო და ერთმანეთს ვედექით გვერდში და ერთმანეთი გამოყვავდა იმ სიტუაციიდან და მინდათ გითხრათ რომ ორი სპეცნაზელი დაიჭრა კიდევაც იქ რუსი რა ძალიან თუ გაინტერესდა თქვენ სად იყავით შენ მაგალითად სად იყავი ანდროს რო იჭერდნენ ეხა მახედა რომ ელაპარაკები ყოფილიყავით ერთად რა რატო არ იყავი ანდროსთან ერთად იქ რო იჭერდნენ აი ეგ მაინტერესებს მე ყველაზე ძალიან რა და ყველა რო გამოდიხართ ეხა და ანდროს ძმაკაცობაზე რო დებთ თავს და ვითოვა ძალიან კარგად ვიცი მანამდე თქვენი ურთიერთობას თუ რა ძალიან პატარა წრე არის ხელოვნების და მეთამეტეს თეატრალური წრე რა და როგორ შეფასებებთ უკეთებდით ანდროს ხელოვნებას ზურგს უკან ესეც ძალიან კარგად ვიცი რა რო სიმპათიური ბიჭია მაგრამ არც ნიჭი არ აქვს არ არის ისეთი მსახიობი ესე ძალიან კარგად ვიცი ეს ბევრჯერ აგაქვს ნათქვამი რა
ასე რომ დააოკვდით, დაწყდარდით, ყველამ თქვენ საქმეს მიხედეთ რა.